ერთ-ერთი არი გისმენთ? არი უკაცრავად პატრული ხართ, ხო? კი, აქ პოლიციის გამოძახება გნებავთ? გეხვეწებით, სამოდი დაგეთ კაცი გაგიჟდან, სენ ბავშვის დაგასწრები და გამ ვინ ზალადობს, ქალბატონო, ოჯახის წევრი, მეუღლე, ძმა, ვი? მოდით აქ რა დღეშია ნაცემი ვარ და აგერ დანცალი მომიდა ბავშვთან და ბავშვის თანდასწრებით ზალადობს. ხალბატონო, გადავეცი უკვე მის სამართი, თქვენი სახელი გვაქვს. სასწრაფო არ ვიცი, ცუდად ვარ. სასწრაფოსაც გამოგიგზავნოთ. არ მალე მოდი. ერთი არი გისმენთ? კვარი წემს. მითხარით. აი თუ გამოძახება მინდა. ალბათ ქალაქი და რაიონი მითხარით. თენზის მისამართი უბნები. მითხარით როზეს. ხალბატონო. დაარაკი ახლა აბარაკები. ეს პატარა და მოძრი არ იქნება. ხალი იმყოფებით ხალბატონო. ხალბატონო, სად იმყოფებით? გისმენთ? გისმენთ, მისამართი მითხარით, თბილისში ხართ თუ რეგიონში? დამშვიდეთ. კარგით, ერთ დამშვიდეთ, რა მოხდა, რა შეადგენართათ? რა გჭირდებათ, ექიმი, პოლიცია, სახანძრო, რა ხდება? რა დაგემართათ, რა მოხდა, რა შემთხვევა? კარგით, ექიმის გჭირდებათ, დამშვით, ექიმი გჭირდებათ. ეხლა ბანდა არის? კარგით, კარგით, დამშვით, გიგზავნით პოლიციას, გიგზავნით. ექიმი ნამდვილად არ გნებავთ? კარგით, კარგით, ეხლავე გიგზავნით. ნახე, დამეტყო კვალი.